გამარჯობა, თქვენ გვაბრებო. მე ვარ მარი და თქვენ ვართ ჩემს არხზე და დღეს მე ვიღებ ვიდეოს დედა ჩემთან ერთად. გვეღირს რა თქმა უნდა ვიდეო და ელაპარაკეთ, ვერ ხალხს მიჩეგონები. მოგესალმებით. ხო, და მოკლედ დედიკოს და უსვამ კითხვებს, ეს იგივე ანუ ეს არის იმ ვიდეოს მეორე ნაწილი, მამა ჩემთან ერთად რო გადავიღე, მე თქვენ გთხოვეთ კომენტარებში დაგეწერათ, გინდოდათ თუ არა დედა ჩემთან ერთად გადამეღო ვიდეო და აგერ როგორც ხედავთ, ჩემს გვერდით ზის. და მოდით დავიწყოთ. პირველი კითხვა. მზად ხარ? კი. მოკლედ, ჩემი ზედმეტსახელი სკოლაში. რას მეძახიან ზედმეტსახელად სკოლაში? გიმნაზიაშიც მაგას მეძახდნენ და ახლაც ამ სკოლაშიც მაგას მეძახიან. მანჯგო. სორია. ო. მანჯგოს მეძახი. აა ჩემი საყვარელი მომღერალი, მომღერლის სახელი, ეს კითხვა მამიკოსაც დაუსვი და ვერ მოპასუხა მითხრა, მარტო ჩემს საყვარელს. ვიცი, შემეშალოს ეგ ბიბიალიში. სორია. ჩემი საყვარელი ჩანთის ბრენდის სახელი. ანუ კენი. ფლიანის სახელი. ფიალა ვერ კანკენ მეშლება ყოველ. ხო, მაგრამ სწორია, მიახოვებულია. მგონი ამიტომ ზამთრო უნდა თვითონ ყველაფერი ცუკეთ ჩემს შესახებ. ჩემი საყვარელი ტანსაცმლის ბრენდი. ო. საყვარელი ტანსაცმლის ბრენდი. ფანსი გვიყვარს. ანუ ეგ ფეხსაცმელია. ანუ ტანსაცმელი გულისხმობ მე. სუხუდებს ყიდულობ. სატყიდულობ. H&M-ში. H&M-ის ისტორია და კიდევ ერთია, ჩვენ დავდივართ ხშირად მათ. ჩენტემი ზარა მანგო რავი ჩვენ დავდივართ ხშირად მანდ მაღაზია დარგი მოკლედ ჩემი ყველა ჰობი ჩამოთვალე ჰობი ერთხელს გავასწორო კამერა მარიამის ჰობი ჩემი ჰობია ბავშვობიდან გიყვარს ხატვა გაფერადება გაფერადება ჰობი არა იგივე ხატვაში ითვლება ხო ხანაფერადებ ხან ხატავ ცეკვა აჰა. სიმღერა. აჰა. და სპორტიც ალბათ ჰობათ უნდა ჩავთვალო. იმიტომ რომ სულ რაღაც ითხარ დაკავებული, ხო? ხან სპორტული ტანვარჯიში, ხან ცურვით თვანაცვლებ, ხან რაღაც ფიტნეს კლუბში დავდივართ და ესე. ამწუთას ცეკვა. ნუ ამწუთას ცეკვა მართალი ხარ. აა გიმნაზიაში, ანუ მე-6 კლასიდან ზემოთ გულისხმობ, ვისთან ეჯექი ჩემი უმეტესი პერიოდი რა, ვის გვერდით ვიჯექი? მათე მარი ჭავალიძე. აჰა. ჩემი საყვარელი ფასტფუდი. მე მიყვარს ძალიან არა შენ არ მაჭმევ. ჩიფსი. არა. შენ არ მაჭმევ, ძალიან მიყვარს შენ შაურმა. ძალიან კალორიულია, ძალიან. ძალიან. ვინმე თუ გინდა დიეტოლოგის რჩევები ძალიან დიდი დედა ჩემს დავკავშირდით. ყველაფერი იცის მაგასთან დაკავშირებით და თმა მაქვს ხოლმე და ძალიან გთხოვთ არ შემჩნიოთ ცნუხვალ სკოლა, როგორც იცით ახლა არის ღამის 12 საათი და სპეციალურად თქვენთვის ვიღებ დედიკვაგე რაოყენ დავსვი ჩემ გვერდით და ვიღებ ერთად ვიდეოს. მდიახ. სად მინდა ვიმოგზაურო? საფრანგეთში. სორი. კონკრეტულად? პარიზ. პარიზ და პარიზ. პარიზ. რიში მე მოგზაურობ თავშეკებო. იმედი მაქვს. ქიანობაში ექშენიცი ჩემზე კარგად რამდენი კილო მაქვს დაკლებული? ო მაქსიმალური რაოდენობა რომელიც დამეკელია ერთ ჯერზე. რომელიც მქონდა დაკლებული? თვის მანძილზე 12 კილომდე იყო კლებული. თვის თუ იმის დიეტის პერიოდში? დიეტის პერიოდში რომ დავიწყეთ თავიდან სწორი კვება და ვიყავით ექიმთან. დიახ, დავდიოდით ენდოკრინოლოგთან და მისი ყურადღების ქვეშ ვიყავით. პირველი წონა რაც დაიკელი და წამოვიდა წონა კარგად, ეს იყო 12 კილომდე. მართალია. ხო, მეგობრებო, სულ ეს იყო ჩემი ვიდეო. მე მეგონა უფრო დიდხნიანი გამოვიდოდა, მაგრამ რა ქნა და ყოველდებოდი უფრო მეტ კითხავს, უფრო შორეული ბავშვობიდან, უფრო სიღრმისეული ბავშვობიდან, მაგრამ აჰა, მაშინ რაღაც ხდები. ნუ ახლა მეტი ვერ მოვიფიქრე. მოიცადე რაღაცას მოვიფიქრე, ფახა უცბად. ჩემი კრაშის სახელი. როგორ არის? არა. ვერ მახსოვრე. შეიძლება ვიცი, მაგრამ ვერ მახსოვრე. იცი. არა. ახა ისეც წყვილო შეგწყობა მე. მიდი თქვენო. მერთო. აუ. არ არის სწორი? კია სწორი. ხო, მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო ჩემი ვიდეო, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და კომენტარი და გამოიწერეთ ეს არხი და მოდით შევეცადოთ აუბროთ ამ ვიდეოს თქვენ. რამდენი ლაიქი აგროვოთ? 500 მინიმუმ.
მინიმუმ კარგი. ან თუ ამ ვიდეოს ქვეშ აგროვდება 5000 ლაიქი, იმ წამსვე. ელვისი სწრაფით უფრო სწორედ, გამოვა ახალი ვიდეო, ვლოგი Back to School და აბა თქვენ. მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა იმისთვის, რომ უყურებთ და იწერთ ჩვენ სარხს. ხო, ნახვამდის. ნახვამდის.